მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენს წინაშეა ოშო ძენ ტარო. დიდი ხანი არ გაგვიშლი ოშო ძენ ტარო და დღეს გავშალოთ ასე თემაზე. ბედნიერი შემთხვევა რა მოდის? მალე რა შემოიჭრება თქვენს ცხოვრებაში? ვნახოთ როგორ ხედავს ამას ოშო ძენ ტარო. ცხოვრება არის კიბე. ძალიან კარგი შედარება სხვათა შორის, ნამდვილად კიბია ცხოვრება. ხან ვტირით, ხან ვიცინით, ხან ვტკივა, ხან ბედნიერებებად, ხან ცეკვავთ ხო? მოკლედ, ცხოვრება არის ძალიან ცვალებადი, ხან რას გვთავაზობს, ხან რას, ხან ბედნიერებას, ხან ცრემლებს. ვნახოთ ერთი ის ბედნიერი შემთხვევა, რომელიც უნდა შემოიჭრას მალე თქვენ ცხოვრებაში. რა არის ეს? რა არის ის ბედნიერი შემთხვევა, როგორ ხედავს ამას ოშო ძენ ტარო? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებთ ეს თუ რა ბედნიერება უნდა შემოიჭრეს მალე თქვენს ცხოვრებაში. ყველას გვინდა ბედნიერება, ყველას გვწყურია ბედნიერება. გვინდა რომ ვიყოთ ბედნიერები, ვიცინოდეთ, ვფიარულობდეთ, ვქონდეს საშუალება ფინანსური, ისე რომ ვიმოგზაუროთ, არ მოვაკლოთ ჩვენს თავს ფუფუნება, რატომაც არად ასაცმელი განათლება, ბავშვებთან ერთად მოგზაურობა, წასვლა, წამოსვლა, რა ვიცი, რამდენი რამეა ხო საჭირო ადამიანისთვის. აი ამ ყველაფრისთვის, ამ ბედნიერების, ვისთვის რა არის ბედნიერება, მოდით აი ესეც კიდე სხვა საკითხი, ვისთვის რა არის ბედნიერება? ზოგისთვის ახლა ბედნიერება რა არის, იცით, რომ საყვარელი ადამიანი დაუბრუნდეს, შეყვარებული დაუბრუნდეს, სხვას არაფერს არ ისურვებდა. ზოგისთვის ბედნიერება არის, რომ რაღაცა ფული ჩაუვარდეს ხელში და ვალი გაისტუმროს, ესეც ბედნიერება იქნება. მოგეთ, ბედნიერება არის სხვადასხვანაირი. რა ბედნიერება შემოდის თქვენ ცხოვრებაში? ბედნიერი შემთხვევა, ანუ აი ასე ერქმევა ჩვენს ვიდეოს. ბედნიერი შემთხვევა. რა მოდის, მალე შემოიჭრება თქვენ, რა მოდის და რა შემოიჭრება მალე თქვენ ცხოვრებაში? აი ესე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე და ვნახოთ აბა ერთი რა ბედნიერება შემოიჭრება თქვენ ცხოვრებაში ძალიან მალე. შევხედოთ ერთი, როგორ ხედავთ თქვენ პირველ რიგში. პირველ რიგში როგორ ხედავთ თქვენ? ნამდვილად ხართ ბედნიერების მოლოდინში. იცით რა არის? სხვადასხვა გაწონასწორებული ადამიანი ხართ, მინდობილი ცხოვრებაზე. მინდობილი და ეს ძალიან კარგია, რომ სამყაროს იმედი გაქვთ, უზენაესი ძალების იმედი გაქვთ. თქვენ შიში არ იცით. ეს არის, აი ეს არის ზუსტად რწმენა. ამას ვეძახით ჩვენ რწმენას, რომ ადამიანს აქვს რწმენა სიკეთის, ხვალინდელი დღის. ეს არის იმედი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ეს არის პოზიტივი. ადამიანი, რომელიც ჩაძირულია თავის ფიქრებში და რომელიც ფიქრობს, რომ არა, არაფერი აღარ მეშველება, მორჩა, დასრულდა ყველაფერი, ეს უკვე რწმენა აღარ არის, გესმით? ეს არის ურწმუნობა, რომ შენ ადამიანო, რომელიც აი ასე ხარ განწყობილი ხო, მომავლის მიმართ, შენ არ გწამს არც ღმერთის, არც სამყაროს თანადგომის, არაფრის არ გწამს შენ, ხვალინდელი დღის არ გწამს. ამ დროს ძალიან ცდები, ძალიან ცდები. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, სცენარისტები. ჩვენი გონებიდან ხდება ხვალინდელი დღის აწყობა და დაგეგმვა. ამიტომ დაგეგმე ხვალინდელი დღეს სწორად, პოზიტიურად და მხიარულად. აი ადამიანი, ადამიანი, რომელიც იყურება ხვალზე და რომ ყველაფერი კარგად იქნება, მიუხედავად იმისა, რომ დღეს კარგად ვერ გრძნობს თავს, დარწმუნებული ვარ, დღეს სევდაშია, მაგრამ იმედი აქვს, რომ ხვალეს ყველაფერი გამოსწორდება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ვინც არის რწმენაში, სწორედ მას უფრო ეხმარება სამყარო. დარწმუნებული ყავით ამაში. აი მეორე არგანიც, ნახეთ როგორ გეხმარება ზურგის ქარი. მინდობილი ადამიანი, სამყაროს უზენაეს ძალებზე მინდობილი ადამიანი. ნდობა, წერია კიდევაც ნდობა. დიახ, ნდობა. ნახოთ შემდეგ რა მოდის, როგორ ხედავს უახლოეს დღეებს ოშო ძენ ტარო. როგორ ხედავს უახლოეს დღეებს ოშო ძენ ტარო? თქვენ რაღაცას ელოდებით ნამდვილად, მოლოდინის რეჟიმში ხართ, მაგრამ ეხლა რომ მარტო ხართ, ეს არაფერი არ არის, ხო? არა უშავს, ეხლა მარტო ხართ, ხვალ არ იქნებით მარტო. ნახეთ, აი, რაღაცა მომხდარა თქვენ ცხოვრებაში.
სულ ცოტა ხნის წინ, ვინმე გავიდა თქვენი ცხოვრებიდან, მოწყენილი ხართ, მარტო გრძნობთ თავს. მაგრამ ნახეთ კვერთხი გეჭირავთ ხელში. ეს კვერთხი შეფოთლილია, ფოთლები აქვს, ანუ რას ნიშნავს ეს კვერთხი, რომელიც აყვავდება, გესმით? ანუ იმედი უნდა ქონდეთ, რა თქმა უნდა, იმედი, რომ ჯერ შეიძლება პატარა ნაყოფი გამოიღოს, მაგრამ მერე და მერე ეს აყვავდება და უფრო გაძლიერდება. ეს თქვენი იმედი, თქვენი პოზიტივი ძალას მოიგრებს და გაძლიერდება. ნახეთ, რამხელა სიყვარულს ასხივებთ, რამხელა იმედს ასხივებთ სამყაროს მიმართ. თქვენ რომ გჯერათ სამყაროს დახმარების, სამყაროსაც ჯერა თქვენი და იმასაც უხარია, რომ თქვენ გახსოთ სამყაროს უზენაესობის და მისი არსებობის. და რაც უფრო მეტად ვამჟღავნებთ ამას, მით უფრო მეტად გვეხმარება სამყარო ჩვენ. ამაში დარწმუნებული იყავით. მე მაგათაც დარწმუნებული ვარ ამაში. მოციფულობა. თქვენ რაღაცა გამოცდილებებსაც ღებულობთ. უკვე მიღებულიც გაქვთ რაღაცა წარსულის გამოცდილებები. ზოგი ისეთი, ზოგი ასეთი, მაგრამ დღეს უკვე რომ გახსენდებათ ეს ყველაფერი, ზოგიერთი გამოცდილება სიცილსაც კი გვრით. იმიტომ რა იყო ეს, საკუთარ თავს ეკითხებით, რა იყო ეს? ან ვინ იყო ის? გახსენდებათ კონკრეტული პიროვნება, გახსენდებათ კონკრეტული სიტუაციები, მაგრამ ეს არის უკვე წარსული. მხოლოდ გახსენებას სხვანაირად არ ჩაუღრმავდეთ, არ გირჩევთ ჩაღრმავებას. გაუშვით წარსულის მოვლენები წარსულში. რატომ? იმიტომ რომ ყველა მოვლენას აქვს თავისი ენერგეტიკა. თქვენ რომ ჩაიციკლებით წარსულში ამა თუ იმ მოვლენაში, რომელიც დასრულდა, თქვენი გახსენებით ვიბრირებას დაიწყებს ენერგიები. გაცოცხლდება ეს და შეიძლება იგივე გამეორდეს, ხო გესმით, მომავალშიც. ამიტომ არ გინდათ წარსულში რაც გადავიდა, იმან დაასრულა თავისი სიცოცხლე იმ მოვლენამ. გაგამწარათ, გაიარა, ხო, თქვენს თავზე. ცრემლები მოგვარათ, გატკინათ, სული გატკინათ, შეიძლება სხეულიც გატკინათ და ჩაიარა. ამიტომ აღარ ხერხს მასზე ფიქრი. აბსოლუტურად. ჩათვალეთ, რომ მორჩა უკვე. გადავიდა წარსულში და რაც წარსულშია, იმისი გაცოცხლება უკვე აღარ ღირს. შემდეგ რა მოდის? მოდის. რა მოდის? ნახოთ, იმიტომ წარსული ამოტივდა წარსულის ტკივილები და თქვენი ახლანდელი ტკივილი, რომ მარტო ხართ და რაღაცას კარგს ველოდებით. აბა ნახოთ, რა არის ის კარგი და რა თქმა უნდა არის ის კარგი. და ეხლავე გაჩვენებთ, რაც არის ეს კარგი. აი ნახეთ, მე ამბოხი ადამიანი, რომელიც მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად ამ ტკივილებისა, რომელიც თქვენ გადაგივლიათ ცხოვრებაში, თქვენ ხართ მე ამბოხი კიდევ უფრო მეტად ასმაგად გაძლიერებული. აქ წერია კიდევაც მე ამბოხე, წაიკითხეთ. ადამიანი, რომელიც უფრო გათამამებულია, უფრო უშიშარია, მას უჭირავს ხელში ლამპარი და ანათებს თავის გზას. მას, რომელსაც აქამდე ჰქონდა დაბმული ხელფეხი ჯაჭვით რაღაცის გამო, პირდაპირი მნიშვნელობით კი არ ვამბობ ამას, არამედ რაღაცა ბორკილები იყო, რაღაცა გიშლიდათ ხელს ბედნიერებაში, რაღაცა იყო დამწუნავი, ხო? ეხლა თქვენ იმდენად ჩამხართ გაძლიერებული, რომ აი ამ ყველაფერს, ყველაფრისგან ინთავისუფლებთ თავს და უკვე დრო დამდგარა ამისი. რა თქმა უნდა, დრო მოვიდა ამისი, რომ თქვენ ეს ყველაფერი გააკეთოთ და გაძლიერდეთ. და აბა ნახეთ, მეორე არკანი როგორია? თანამონაწილეობა. თქვენთან ერთად ზეიმობს, თქვენთან ერთად ამ გამარჯვებაში არის სამყარო და მისი ფარველი ძალები, ზეციური ძალები. სამყაროს მადლი ღვთისა, ხო? ნახეთ, როგორია? მანდალა, ხო? უცბად გამახსენდა, ახლა ამას ვიხსენებდი. მანდალა ეზოთერიკაში ეს არის რაღაც ისეთი სიმბოლო, რომელიც არის ბედნიერების მომტანი, ვიბრირებს, მას აქვს სიხშირეც. შეგიძლიათ აქ მედიტაციაც კი ჩაატაროთ, აი ამ არკანზე თუნდაც. დასკრინოთ, შეინახოთ და შემდეგ ცალკე გამოიტანოთ ეკრანზე და დახედოთ და ჩაუღრმავდეთ, აი რა ხდება. აქ ჩანან ადამიანები, რომელთაც ხელისგულები აი ესე აქვთ აპყრობილი ცისკენ. რატომ ცისკენ? იმიტომ რომ აქ გვაქვს ჩვენ ენერგეტიკული არხები, რითიც ჩვენ
ვღებულობთ ციდან, სამყაროდან ენერგიებს. აგრეთვე ვასხიებთ კიდევაც. რატომ არის, რომ იესო ქრისტე ასე ხელის მიდებით კურნავდა ადამიანებს, იმიტომ რომ აქედან გამოდის კურნალი ენერგიები. აქედან ვღებულობთ და ვასხივებთ კიდევაც. ეს არის კურნალი. ჩვენი ხელები არის კურნალი. ამაზე შემდეგ ვიდეოში შეიძლება შემდეგი ვიდეო დავუთმო ამ საკითხს. აი აქ ადამიანები, რომლებსაც აპყობილი აქვთ ხელის გულები ცისკენ, ანუ ღებულობენ ისინი სამყაროდან აი ამ უზენაეს ძალებს, უზენაეს ენერგიებს. ესენი არიან თქვენი თანაშემწეები, ასე ვთქვა, თქვენი გვერდში მდგომები. არ ვიცი, ვინ არიან ესენი კეთილის სურველები, მეგობრები თუ ზეციური ძალები. მოკლედ თქვენ ამ მათ თანადგომას აშკარად იგრძნობთ მომავალში. ანუ ესე იგი, ჩვენ გავშალეთ ოშო ზენტარო ასე თემაზე, ბედნიერი შემთხვევა. რა მოდის? მალე შემოიჭრება თქვენთან? ხო, რა მოდის და რაც მალე შემოიჭრება თქვენთან. ეს არის თქვენი გაძლიერება და ბედნიერება. სამყაროს მადლი როცა მოდის, იქ უკვე რაღაცა ბედნიერებაზეა საუბარი, რაღაცას უნდა ელოდოთ. აი ესიც შემოკარგებო, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიკი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. აი ასეთ ფორმატში, როგორც მიყურებთ. დასავლთ შეკითხვას მიიღებთ. შეგიძლიათ შეკითხვები გამოგზავნოთ, თუ დაუშვათ, არ გაქვთ საშუალება, რომ აი ესე დავსხდეთ. გამოგზავნით შეკითხვას, ოღონდაც წინას არ გასაუბრების საფუძველზე. გასაუბრების დროს უბრალოდ ამიხსნით, თუ რა თემაზე ვისაუბრებთ. დანარჩი უკვე შეგიძლიათ შეკითხვები გამოგზავნოთ და მე ამ შეკითხვებზე ვიდეოს ჩაგიწერთ და გადმოგიგზავნით. შეგიძლიათ ესეც და შეგიძლიათ კიდევ მეორე ვარიანტი, რომ ესე ჩავუსხდეთ მე და თქვენ და როგორც მე მხედავთ, აი ესე პირდაპირ ეთერში დასვათ შეკითხვები. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძებნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.